ახლა ჰაიხა. ანა ჩემი რიგი არ ქონდა, ანა უფლის შიში არ ქონდა, შეურფეხა მამრო. უბაში რო დადიოდი ხო იყავი? აჰა, აჰა. კაციც არ იყავი, რა მე კაცად ვერ აღიქვამდი ყოველ შემთხვევაში. რაღაცა ტუტი მიგორავდი, მოგორავდი, ხო? ძმაო, რო დატოვე ეს სოლშვილი და წახვედი ევროპებში. კაი, ევროპის ჰარე. და აცქედით ახლა რას ვიტყვი და შემაშტენით ხახაში. აქა რო დადიოდი. აჰა, ასე. და იქა რო წახვედი. იაფია. ხო? ხო არის ძმაო იაფი. ვის დაუტოვე ძმაო ეს ცოლშვილი? ვისთან დატოვე? აჰა, ხალხო უტყუოდე. დაიცათ. სპისოკი მაქვს. ყოველ დღე აბა ნარიადულო ქუდოდი და აქეცადილი ყოფილა, აქე ჯერ არ მივსულა იქამდე მოხვედვარი მწერია. აჰა ხალხო. ყოველ დღე აბა მარილო, აბა შაქარო, აბა ლობიო, აბა ხახო, სწორად გამიგეთ ხალხო, აღარც მე აღარა მაქვს. დაიკეტა კაცა. ხო? ახლა არ მინანება, მაგრამ თუ ჩემი ძმა ხარ, ახლა ჯუმბერა სოლშვილი მარჩენინე ხო? ძმაო რო დაკარი ფეხი და გაიქეცი. ჯირმეხი დაიცა იმ ვიღაცას, ვინც შენ გაგატარა იმაში. აჰა, მოდი და ნუ იტყვი. შენ რა შვილო, როგორ შეგიშვეს ქვეყანაში, მე ჩემამდე არ დადის. მე რომ მთავრობა ვიყო დაგიჭერდი. რისთვის არ ვიცი ახლა ნიშანდობლივად, მაგრამ ისე რო თქვა დაგიჭერდი, ხო? და აკრა ფეხი გაიქცა. ვის დაუტოვე ძმაო, მზითვები არ მინდა ძმაო, არ მინდა. ხო? ახლა მზითვებში შენი სოჭვილი ვაფშე არ მინდა. ბალახმა რა დააშავა, თორე არაფრის ღირს არ გაგხდიდი ისოდე. არ შეცოლს რო აუღია თავი და დადის ასკილივით. გაძლიერა დაუხელი, ხო შეიძლება? აბა გაირყიე ცოტა, გაირყიე. მთელი დღე ტიკტოკებში, აჰა. არც შერდება რომ უყუროს, არ. გაჩედი ქალო იქნება შენ გლანცხავენ მე ვთხარი დააჩქდი. ისე ფერიფერსა მაღლით ღმერთსა. აჰა, ორი ერთნაირი ორფეხა. ერთი მდედრი, ერთი მამრი. არ ვიცი რა, არ ვიცი. მაგათ ბალღზე ვლოცულობ რომ მაგ ცალტვინებს არ დაემსგავსოს. შენ გადვილია მათხოვრობა? აბა ხახვი, აბა ყოველ დღე ხალხო. ნახევარი წელია წავიდა და სისხლება დამშრალი. მოიგზამისო, ქმარიო ფულსო. სად მიდის მერე მე ვთხარი ეგ ფული, რა ვიცი, ხო? რა ვიცი, ხო მომაქო ძეხვები, მომაქო ისა, მომაქო. შეგახდა გახარება მოდღე ხახო მოიტანე სახთა ლობიო, რომ მაგაზე არ მომადგე. ხალხო, არ მენანება რა, მაგრამ სადღაც რო ვთქვათ, კანე ეცნერვები, ხო? შენ რა ძმაო, რო დაკარი ფეხი და წახვიდი ევროპებში და მაგრაზი ხარ იქ სკვერებში და კაცები, ტყუცები. თუ ჩამოვედი მან ხო, აქეთ ამხრე და ტყლაში და ტყუჩები მერე. უნამუსულ კაცო. აჰა, ანდერძად ვტოვებ ამ ვიდეოს და მონიშნე ჯუმბერა, რომ მაგის ყურამდე და თვალამდე მივიდეს, რომ მე სხვის სოფლის ვერ ვარჩენ. თან გამჭირვებია? არ გამჭირვებია, მაგრამ მაგისთვის არ მნიშვნელობა აქვს, ხო? აჰა, ხალხო, როგორ დადიოთ? აჰა, აჰა, ასკი, გადადი, გადმოდი. მერთო მაღალო ვინ გაგიშვა ძმაო? რომელმა იმან გაგიშვა სხვა ქვეყანაში და შეგიშვა? არ მიმაგალითად მთავრობან უკვე დაგიჭერდი. აჰა, პირდაპირ გეუბნები. ნიშანდობლივად რისთვის გონებ წეღანაც ავთქვი, არ ვიცი, ვერ მოვიფიქრე, მაგრამ სრაზუ დაგიჭერდი. შენ როგორ გაგიშვედი სხვა ქვეყანაში ძმაო? უნამუსო კაცო. რო დაკრავთ ფეხს და გარბი ხართ ხო? აქ არ უტოვებთ ხას, იმას მიხედვა უნდა. ჩემი მეტად უნდა ტოვებთ ძალიან გევედრებით რა, მეც კანეც. და შენ რა ალხელა ქალი რო ხარ და კაფეტებში ხაჯალ. მაგ ვერ თაგვას გამოგზავნილ 5 ევროს. უაიდე ბალხსა საჭმელი უყიდე დედა, არ ვიცი რა. მომიტანე. ვერა ვარ კარგად.